ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. რადიო იმედის სტილის ეთერშია მიხეილ ცაგარელის ასტროლოგიური პროგნოზი. დავრუნდით პირდაპირ ეთერში, მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ პლატფორმებზე იმედი.gr, MyVideo.gr, ასევე MagTV ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე. დღეს 13 თებერვალია, რადიოს მსოფლიო დღე, ამიტომ სარგებლობ შემთხვევით და ჩემს კოლეგებს ყველას, ვინც ქართულ რადიოებში მუშაობთ, გილოცავთ დღევანდელ პროფესიულ დღეს. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მსმენელს არ ჭირდება იმის შეხსენება, რადიო როგორი მნიშვნელოვანი საინფორმაციო საშუალება, სწორედ ახლა ისინი გადაადგილდებიან და შინიდან მიდიან სამსახურისკენ, ამიტომ ვუსურვოთ მათ წარმატება და გზად გაიყოლონ მეგზურად რადიო, რადიო იმედი ამ შემთხვევაში მთელ საქართველოში. მეულოცოთ, მეულოცოთ საგარელი ტრადიციულად როგორც მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით, იმიტომ რომ მე მაგალითად დღესაც რაღაცას რომ მუშაობ, იგი ასტროლოგიურ პროგნოზს რომ წერ და მუშაობ რადიო მაქვს უჩართული. რადიოს გარშე ვერაფერს ვერ ვაკეთებ, მინდა გითხრა და რადიო დიდგან მეყო ზამშოვანი, ჩემთვის აი ჯერ კიდევ აი კომუნისტების დროს ადეგო ჯემდე რადიო ერთი ყო ტელევიზიის რადიო ხო და ძალიან მახსოვს ხმები წამყვანების. აი რადიოში ყოველთვის ირჩევდნენ ადამიანებს არაგარეგნული მომენტი და სხვა მომენტებით, არამედ უნდა ქონდა კარგი ტემპერატურის ხმა, რომელიც ამშვიდებდა ადამიანს, ქონდა საოცრად კარგი მეტყველება აუცილებლად რადიოს მუშაკს, წამყვანს მეტომეტეს და ძალიან საინტერესო გადაცემები იყო და ეს მეტყველება, კულტურა, მეტყველების ატემპერატურის ხმა საოცრად დადებით ზეგავლენას ახდენდა. სადაც იყო ხადა ტელევიზორი, რადიო იყო ძირითადი ჩვენი, ხო? ანუ პირველი საწყისი საკომუნიკაციო იყო რადიო და მე მინდა ყველას ვიცი ეს რაშრობა და ყველას მინდა რადიოს მუშაკებს მიულოცო ეს დღე, უსურვო ყოველივე კარგი, ბედნიერება, ჯანმრთელობა და ახალი საინტერესო პროექტების შემოღალებება. რადიოს თან ხვდებით რომ აქვს მომავალი. ხშია და არის აი ამ თქვათ ტექნიკური განვითარების და შესაძლებლობების ფონზე საუბარი იმაზე, რომ რადიოს რა ეშველება, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ რას თუ არა, რადიოს აქვს განსაკუთრებული ადგილი, ის არაფერს არ ითხოვს მოყვებათ ფონად, გადაადგილების დროს არის შეუცვლელი საშუალება და ზუსტად ამიტომაც ამერიკაში ასეა, რომ 97% ქვეყნის მოსახლეობის უსმენს რადიოს და მხოლოდ 71% უყურებს ტელევიზორს. და კიდე რაღაცას გეტყვით, ვიცნობ ადამიანებს, ვისაც წამყვანები ყავთ, აი შეყვარებულები არიან წამყვანებში, თუმცა არ იციან როგორები არიან. არა, ის ხმა, ეს ტემპერატურის მომენტი, ის მათი გადაცემა უყვართ სასწაულად და გიჟდებიან, ხო? ესეც გარკვეული რადიოს დამსახურებაა პირველ რიგში და მე მინდა ვთქვა, რომ რადიო არ მოკვდება. რადიო იარსებებს, იმიტომ რომ აუცილებელია ჩვენი, აი ჩვენს გვერდით ყველგან არის მანქანაში რადიო, მუშაობთ რადიო. მინდა გითხრათ, რომ რადიო ტექნოლოგიურად კიდე განვითარდება და კიდე ახალი ეტაპი შემოა რადიოს განვითარებაში. ეს ცოტა ხანში მოხდება და ამიტომ რადიო კიდე უფრო მაღალ საფეხურზე აიწევს, მაგრამ იქნება ჩვენთან ერთად. ეს თქვენი სურვილია თუ ვარსკვლავებია? არა, ეს ვარსკვლავებია ამბობენ. სადასარევი. რადიოსაც ტყუპები მართავს. რადიოსაც ტყუპებს, ეს კომუნიკაციის სფეროა თავისთავად. კი, ძალიან კარგი. კარგი, მაშინ ტყუპები დაგველოდებიან, არ ვიცი როგორ, მაგრამ რაღაცნაირად შეძელით. ცოტა ხანში გამარჯვების პლანეტა გადავა მაგ ზოდიაქოში და ნახოთ თქვენ. დავიწყოთ ვერძით, თუმცა ვიდრე ვერც ვეტყვით როგორი კვირა აქვს, ზოგადი ტენდენციები გაგვაცანით. მე მგონი უკეთეს. მოდით ასე ვთქვათ, კი, დავიწყოთ პირველ რიგში. ესე იგი, კვირა ალბათ არის ამ თვეში ყველაზე კარგი. იმიტომ დედამიწა შედის პოზიტიურ ენერგოველში, ამშვიდებს ნელ-ნელა სიტუაციას, ამიტომ ურთიერთ გაგება მოიმატებს, ადამიანები შინაგანად უფრო დამშვიდებიან, ფსიქო, ასე ვთქვათ, დაძაბულობა რაც იყო წინაურ კვირის განმავლობაში, ნელ-ნელა ასე ვთქვათ, დაიკლებს ეს ყველაფერი. ონ მე მინდა სწორად გაიგო, რომ ეს არ შეიძლება უნდა დღესვე. ზოგსესია, რომ აი იწება, ხო, აი დღესვე უკვე კარგად. არა, ნელ-ნელა ყოველ დღე თქვენ იქნებთ. ენერგოტონუსი მატულობს, უნჯობესდება გაგება, ოღონდ ყოველ დღე, ნელ-ნელა, უფრო მეტად და მეტად. აი ესე. და მოდი ეს ვთქვათ, რომ დედამიწის პოზიტიურ ველში გადასვლა ყოველთვის გვაძლევს კარგ შესაძლებლობას, იმიტომ რომ ურთიერთ გაგება, რადგან მატულობს, მოლაპარაკებებისთვის უკეთესი პერიოდია. იდეების რეალიზაციის კუთხით ნაკლები იქნება ხელის შემშრალი ფაქტორები. აი ეს არის ის, რომ ყველა უცებ ყველაფერს ისე გააკეთებს, როგორც მას სურს, არა, მაგრამ ხელის შემშრალი ფაქტორები უკანიწოვენ. რა ურთიერთ გაგების ფონი ადამიანებს შორის მატულობს, კეთილგანწყობის ფონი მატულობს. ჯანმრთელობა უმჯობესდება, რაც ფსიქოემოციურ სტაბილურობას იწვევს ადამიანებში, ხო? ამიტომ ყო
ხოთვის როცა არის ეს ფონი პოზიტიური ის კარგია. აი ნეგატიურ ფონზე თქვენ ნახეთ ხა თურქეთში რაც მოხდა და რა უბიტურებას დატრიალდა ხო? ამიტომ უარყოფით ფონზე ყველა სახის ეკოლოგიური ტექნოგენური კატასტროფების ალბათობაც მაღალია და პოზიტიურზე ეს გასაღები ნაკლებია. ამიტომ ჩვენ შევდივართ პოზიტიურ ფონში იქნება ძალიან კარგი თვის ბოლომდე ყოველ შემთხვევაში ნამდვილად გვაქეს სიამონება და რაც თავარია კიდევ აქ საინტერესო მოვლენები გვაქვს ახლა. ოღონდ ახლა ოდე ესე ვთქვათ ხუთი გვაქვს ამ გვირაში გეომაგნიტური დღე. ეხლა ეს შეიძლება ვინმეს დაებოთ აზრი რომ გიმარა რა კარგი კვირაა თუ კი ხუთი გეომაგნიტური დღეა ხო მაგრამ კიდევ ხო მინდა აღიხსნათ ესე იგი რომ გეომაგნიტური დღე მაგეთ ახალგაზრდები საერთოდ ვერ ცნობენ მას ესე იგი მე ვერ ვცნობ ანუ ადამიანი ვისაც აქვს ძლიერი ნერვული სისტემა ჯამთელია იმაზე ეს თითქმის არ მოქნევს ეს მოქნევს პირველში მათთვის ვისაც აქვს ლაბილური ნერვული სისტემა ან მოხწები პირველ რიგში ხო რომელიც უკვე გზნობენ და ძალიან ისეთი ზეგავლენა აქვთ მარზე ან თუ შეიძლება იყოს გულ-სისხლძარღვოვანი სისტემის პრობლემა აი შეიძლება ეს ადამიანებს იგზნონ რომ მოდის გეომანტიური ნეგატიური ენერგია ხო რაც მოქმედებს რაზე მათ გულ-სისხლძარღვოვანი სისტემას და უცვლის წნევას წნევის შეცვლა იწვევს რას თავის ტკივილს უგუნებობას, რაღაც დისკომფორტს, აი ამაზე ალბათ გეომაგნიტური ნიშნავს ამას, რომ აი ამ კუთხე ჯამთობას ექნება პრობლემა. ამიტომ თუ რაღაცა დისკომფორტი იგზანით დღეს, ხვალ, ზეგ, ზედიზეთ და შემდეგ პარასკევს და კვირას, აუცილებლად რა არის საჭირო, არავითარი პანიკა. პირველ რიგში წნევა, აუცილებლად იქნება ამასთან რაღაცა დაკავშირებული და მიიღეთ თუ ხა დაბალი წნევა, ცოტა ყავა, რა იციოს. შეგიძლიათ ოქრო გამოიყენოთ სხვა შორის ოქროს წევზევით წნევას, ვერცხლეპირიქით წნევას წევს ქვევით, ესეც გაითვალისწინეთ. და თუ მაგალია რას უკვე შეზბამში წამლები ხო? ყველაფერი დარეგულირდება და მე რა შევდევით ამ დღებს. ეს არის და ეს. და არა ის რომ ეს დღეები ხელს უშლიან საქმეების წარმოტებულ წარმართოს. ამაზე არა გეომაგნიტური მოქმედებს პერიოდში ჯამთელობის და გუნებგანწყობის სფეროებს. აი ეს გაითვალისწინოთ და კიდევ ოთხ შაბათი მისტიკური დღეა მოვლენების სამთო ინტუიცია ძლიერდება ზოგს შეიძლება კონდეს გარკვეული ნათელხილვა ზოგს შეიძლება კონდეს საოცარი სიზმარი ზოგს შეიძლება კონდეს რაღაც შეგრძნებები ანუ ვიყავით ყურადღები თან ხა მზე უახლოვდება თევზები ზოდიაქოს შემდეგ კვირა დღეს ის უკვე გადავა თევზებში და თევზები მოიხსენებათ როგორი მისტიკური ნიშანია თავისთავად შორს არ არის მისგან წასული მერწკული მზე ხლა იმყოფება მერწკული ზოდიაქოში ძალიან ინტუიციური ნიშანია შანესიც და კიდევ მერკური გუშინ წინ გადავიდა გონების მართველი პლანეტას მერწყულში. შეზვამისად ეს მისტიკური მომენტები, ეს რაღაცა ეზოთერული ინტერესები, ფილოსოფიური, რელიგიური კავშირები ეს ყველაფერი გაძლიერდება ადამიანში და მითუმეტეს შემდეგი კვირიდან თევზების პოზიტიური აი ეს ელემენტები, მაგათი ინტუიცია, შემოქმედებითი ინჩისუნარის გამოვლენა, საქველმოქმედო პროგრამებში ჩართვა, თანაგზნობის და უშეძო მერ თანაგზნობის უნარი, აი ეს ყველაფერი გაძლიერდება, ხო? ამიტომ ინტერესი კოსმოსის ან მისი კანონზომიერებებისადმი, ინტერესი პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების პარტო სპექტრის ადმისხვაში, უცხოელებთან კონტაქტი, მოგზაურობა ძალიან კარგი იქნება. აი შემდეგი კვირიდან ერთი თვე მოდი ასე ვთქვა, ამხრივ კარგია, მაგრამ ნუ დაგვაზრდება რომ თევზებს აქვთ უარყოფითი ტენდენციებიც, ხო? რაც ასევე გაძლიერდება ამ პერიოდში და რა არის ეს ყველას ეხება აბსოლუტურად ეს, ხო? ეს არის პირველი ზვარდასული ფანტაზიები. ამიტომ ადამიანს დომიაგერებთ თვისებებს რომ ის მას არ აქვს, მაგრამ თქვენ გიდათ რომ ის ესეთი იყოს. და თავს ნუ მოიტყუებ ზედმეტი ფანტაზიებით, იყავით რეალისტები. თევზებს უყვართ ფრენა. მოდი ცოტა მიწას დავდგეთ. შემდგომ მეორე გაუთავებელი ფიქრი წარსულს. არსული ძველი სიყვარული და ძველი მომენტები და გაშვებული შანსები და არგი ჩემო კარგებო გასაგებია რომ მისტირით ამას მაგრამ ეს მე თქვენზე ძალიან ცუდად მოქონდეს მათ შორის ფსიქიკაზე ხო გახსოვდეთ ჭეშმარიტება უფალი არის ახლა და არ ყოფილა იგი წარსულში და არ ზგელით მომავალში არის აქ რამდენჯერ წახვალ წარსულში აწყოში შემოიტანთ ნევროზულ სტრესულ მდგომარეობას მეც ვერაფერს იმ დროს უფალი არ არის ის აქ არის თქვენს გვერდიდან უკარგავთ მას იღავით ახლა და აქ თუ მაინდა მაინც მოგეძალათ ფიქრი წარსულზე ერთხელ დაჯიქით თავინან ბოლომდე გადახედა წარსულს და გადაშელეთ ეს ფურცელი საბოლოო თქვენს ხორობაში ნუ ვბრუნდებით და მესამე განსაკუთრებული ნეგატიურ თვისება უახლოესი ერთი თვის 10 უკვე შემდეგი კვირიდან დაწყებული ეს იქნება მოდი ეს თქვა ზღვარ გადასული თევზების თანაგზნობა ყველას ეცოდება ეს ხო რომანტიკოსია ყველა ეცოდება და აქედან გამომნარე პატარა რაღაცა ინდური ფილმი რო აჩვენოთ რომლები მოსდის ხო ხო და აქედა გამომდარ გულაჩუხება აქვს ასწაული. ხო, მაგრამ გადამეტებული. მისი თანაგზნობა ყოველთვის გამოყენებულია სხვათა მხრიდან მისაწინააღმდეგო და მე საწკალი შეგრება.
აი ეს თვისებები მოდი კონტროლ ქვეშ მოაქციო. თანაგზნობა კარგია, ოღონ ზომიერების პარკლებში. მე იმას კი არა ვიმბრო ცუდია. ზომიერების პარკლებში ასთევზებს არ აქვს. აი ეს სამი თვისება ვაკონტროლოთ ასე, რომ ეს არ გახდეს ხელისშემშელი ფაქტორი. მაგრამ ის რომ მოდის შემდეგი კვირიდან პერიოდი, რომელიც ყველაზე კაცთ მოყვარეა, ეს უდავო. პროტევზები ყველაზე კაცთ მოყვარე ნიშანია. მარსი როდესაც თევზებში ამ შემთხვევაში? მარსი როდესაც თევზებშია, მოდი ასე ვთქვა. ასეთივე გავლენა აქვს ძლიერი? არა, აქვს გავლენა, უნდა ხომ თლად ისეთი არის, ხა მარსი ვერჩი და მარსი თევზებში განსხვავება, რას აგვიგულა სიძლიერის კუთხით, ვერჩი უფრო ძლიერია იგი. მაგრამ სამაგიეროდ მარსი თევზებში გვაძლევს და გვიძლიერებს შემოქმედებით ნიჭს. აი შემოქმედებისთვის, იგივე დავშავოთ მისტიკურ სფეროსთან ურთიერთობებისათვის, ხო? თუ ვინად ქველმოქმედებისთვის, მარსი გვაძლევს იმ დამატებით ენერგიას, სტიმულს. ხელოვნების პარტო სპექტში აქ შეიძლება შედევრი შეიქმნას, როცა მარსია. მეხუთეთ, ამიტომ მარსი აქ პოზიტიურად თუ გამოიყენეთ კი, მაგრამ ეს მარსი თუ გადავიდა იმაში, რომ გაგვიძლიერა ზვარგდასული ფანტაზიები და ზვარგდასული თანაგზნობა, მაშინ ეს უკვე დამანგრეველად ფერს მიიღებს, მეხუთეთ? და მარსი როცა თევზებში ასუსტებს ლიმფურ სისტემას და ტერფების ზონას, ადვილად შეიძლება გადაგიბრუნდეთ ფეხი. ესეც გაითვალისწინეთ. და კიდევ მარსი თევზებში ცენტრალეში ვიყოთ ფხილად. როგორც კი ადამიანი ძალებს შეიძლება გადავიდეთ ვერცებს და დავიწყოთ. ჯამას მასე გადავას ბატონო მიხეილ. ცენტრალის დროს დააკარგა ჩემს ადამიანის სუსტი ზონები და წარტილები. აი თევზებს უბრუნდება ფეხი და ეცემა, ხოლო ვერძის ხო სუსტი ზონა თავია, რაღაცას მომიარწმას თავია უსმენ. ეხლა კარგი, გადავიდეთ უკვე ზოდიაქოს ნიშნებზე, ტენდენციები, რომელიც მათთან არის დაკავშირებული, ვერძი დავიწყოთ სწორედ პირველი ნიშანი. ვერძისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ვერძებო, ეხლა არა გაქვთ უფლება სიზარმაცისა და უსაქმრობისა. ენერგოტონუსი მაღალი გაქვთ, ამიტომ უნდა დახარჯოთ ენერგია. ბევრი არეთ ფეხით, ვარჯიშეთ, ორსულ ლაშქრობები, იმოგზაუროთ შეძლების დაგვარად, საქმიანი კონტაქტები, მოლაპარაკებები, ყველაფერი გამოდის ეხლა, იმიტომ რომ დაუღლელი ხარ, დრეორად ძილი ბევრი არ ჭირდება, 3-4 საათი გეუფა. იმიტომ რომ სტრაფად ხდება თქვენს ორგანიზმში დახარჯული ენერგიის აღდგენა, ოღონდ გასაგებია რომ ენერგია ბევრი გაქვთ, მაგრამ ეს არ უნდა გადავიდეს სულ სტრაფობაში. მაშინ შესაძლოა უშვებთ. ამიტომ თანმიმდევრულად იმოქმედეთ, თანმიმდევრულობა თქვენი წარმატების ფაქტორია ამ კვირაში. არა თანმიმდევრულობა, სულ სტრაფობა ხელისშემშელი მთავარი ფაქტორია, ეს გაითვალისწინეთ. თუ ამას გაითვალისწინებთ, იქნება ძალიან კარგი და დასამახსოვრებელი კვირა. გინდათ ფინანსური კუთხით, გინდათ იდეების რეალიზაციის კუთხით, გინდათ თქვენი ლიდერული ორგანიზატორული მონაცემების კუთხით და ასე შემდეგ. კუროს რაც შეეხება, აი კურო დაიწყებს უკვე ნელ-ნელა დღეიდან გამოცოცხლებას. ენერგოტონუსი მისი იწყებს ნელ-ნელა გაუმჯობესებას, იმიტომ რომ გრძნობს, რომ თევზებს უახლოვდება ნელ-ნელა მზე. თევზები მისი ერთ-ერთი მონაცემსავე ნიშანია. კურო თევზები ძალიან კარგად გრძნობენ თავს, რო იცოდეთ თქვენ. იმიტომ კუროს არ უყვარს აგრესია, არ არის აგრესიული. თევზები ისედაც მშვიდობიანი ნიშანია და ისიც ვერიტანს აგრესიას და ძალიან კარგად ბანაობენ ერთად. ბოდი ესე ვთქვათ ხო? ხოლოს ბანაობა არ გაიჩა. ხო, ყოველ შემთხვევაში გოლფსტრიმის ბუნები მას დინებას უარს არ ეტყვის, რამე რო იყოს. ამიტომ და თევზებს უყვართ ფიტომეტეს თბილი წყალი და კუროც შეუერთდება ხოლმე სიამოვნებით. ახლა მოდი ერთი რამ აღვიშოთ. რა პრობლემა აქვს ახლა კუროს? ჯანმრთელობა ნელ-ნელა მომჯობესდება, განწყობა ნელ-ნელა მომჯობესდება, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ ჯერ კიდევ საქმეა და ბიზნეს სფეროს კუთხით ჯერ წარმატების ფაქტორი არის. ეს მოვა შემდეგი კვირიდან. ამ კვირაში უფრო არის გამოსწორების პერიოდი, მოდი ასე ვთქვათ. აი ძველი შეცდომები იქნა დაშვებული, რაღაც დაძაბულობა ხელმძღვანელებთან ან კოლეგებთან, ან რაღაცა ისე არ მიდიოდა როგორც თქვენ გსურთ. აი ეს კვირა დაუთმოთ იმას, რომ ეს გამოსწოროთ. ურთიერთობები გამოსწოროთ და ალაგოთ. რაღაცა შეცდომა იყო, არასწორად იყო გაკეთებული. აი ეს ამის შესწორების მომენტია. მაგრამ ის რო გითხრათ, ხო, პროფესიონალური კუთხით ან ბიზნეს საქმიანობის კუთხით აქ დიდი წარმატება აკურს, არა. ამის დრო ჯერ არ დამკარა, მაგრამ გამოსწორების პერიოდი კი. სამაგერო ამას ხელშეუწყობს ის თქვენი ენერგოტონუსი მოდულს. როცა განწყობა მაღალია და ჯანმრთელობა უმჯობესდება, ამის გამოსწორების შანსი 1-2-ად მატულობს. ეხლა და ზამშვანი აქ ცოტა მაინც დელიკატურობა ხელმძღვანელებთ. რაც მეტად აქ ვიქნებით არახისტი პირდაპირ, არმე დელიკატურები გროვები, მით მეტად ეს ურთიერთობა იქნება სტაბილური, რაც ხელშეუწყობს შემდგომ ჩვენს პროფესიონალურ წესვლას. მაგრამ უკვე გატყობთ, აგერ გვიზიან ჩემოკარგება აქ კუროები და აშკარად გზნობ რო შარმი მათი უკვე ეს კომატულს, ვინ წინა კვირას ესეთი არისო. ჩვენ გვიზიანობთ. ა? ჩვენ. ა? შო, კომპლიმენტები გავცვალეთ, აგერ ბატონო.
ეხლა რა შეიძლება ტყუპებს? ო, ტყუპების გაჩერება ძალიან ძნელი იქნება ამ კვირაში. არნახული შარმე, მიზიდულობა, ძალიან აქტიურია, ძალიან ენერგიულია, ძალიან კონტაქტურია, ერთმეორეზე კარგი იდეები მოსდის და მატერიალიზაციის შესაძლებლობა ეძლევა. ამიტომ ტყუპები ეხლა გაუჩერებელია. მგზავრობა, მოგზაურობა, უცხოელებთან კონტაქტი, უცხოელებთან ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა, უცხოეთში სტაჟირება, უცხოენების ათვისება, უცხოეთში სწავლა, რა შეიძლება მეტი საინტერესო კონტაქტები. ეს არის მისი კრედო ამ პერიოდში, ამიტომ ძალიან ბევრი რამ გამოსდის. თანმიმდევრულად მოქმედებს. საღი ლოგიკური აზროვნება ახასიათებს, რაც ხვადროს არ ახასიათებს და ფანტაზიებში ეს ნიშანი სულ. ეხლა პერიკი ძალიან ლოგიკურია და ძალიან, ასე ვთქვათ, საღი აზროვნების მატარებელი, რაც ხელს უწყობს არის საინტერესო იდეის რეალიზაციას და ერთობლივ პარტნიორულ თანამშრომლობასაც კი. ამიტომ ტყუპებს ყველა დონეზე აქვს ძალიან კარგი შანსი. ჯანმრთელობაც უწყობს ამაში ხელს და ეგვლიანობაც მის გარეს არის. ეხლა რა შეეხება, ამიტომ რადიოსთვისაც კარგია. ეხლა რაც შეეხება კერჩხებს, აი კერჩხებების ნელ-ნელა გამოცოცხლები, აქამდე ეს მიძინებული მდგომარეობა ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, აღვიძებს მათ და ნელ-ნელა გზნობე, რომ ენ ორგოტონუსი მატულობს. ან უფრო აქტიური ხდება ეს ნიშანი, ჯანმრთელობა რადგან ჯობესდება, ფსიქოემოციურად უფრო წყნარდებიან და ეს ის პერიოდია, რომელიც აუცილებლად ითხოვს მათგან საიდუმლოს დაცვას. ანუ აქ ნაბიჯი არ უნდა გადათქვან წინ და წინ გათქმულით, თორემ ყველაფერი გუმოწავა. აი თუ ამას დაიცავენ, იქნება კვირა კარგი ხავს ხავს, იგი მეკვიდრეთ საკითხების გადაწყვეტას. ურთიერთობა მომჭობესდება ახლობლებთან, ნაცნობებთან, შეიძლება კოლეგებთან ურთიერთობა და ხელმძღვანელებთან დაალაგდეს თუ იყო რაღაცა საკითხები გადაუწყვეტი. აი ახლა ყველა სახის პრობლემის გადაწყვეტის დრო, ასევე მათთვის ინტუიცია მზარდია, რომელიც ასევე ხელს უწყობს სწორად მოქმედება, სწორი ნაბიჯების გადადგმას და ურთიერთობების სწორად დაალაგებას, რასაც ვერ ახერხებდნენ წინაურე კვირის განმავლობაში გაღიზიანების ფონზე. ეს აძლევს საშუალებას უ გახდნენ უფრო პოპულარულები და წარმატებულები. ლომს რა შეეხება, ლომის ერკოტონუსი ძალიან მაღალია. აი ნამდვილი ტემპერატურა ახლა რა თქმა უნდა პაპარგაშვილი ძალიან აქტიური ენერგიული ინიციატივიანი ლიდერული კარგი ორგანიზატორული მონაცემები აქვს მას ერთადერთი რასაც უნდა მიექცეს ყურადღება აქ რა არის ორგანიზატორულ საკითხებთან დაკავშირებით შეიძლება ცოტა დაპირისპირება მოხდეს ლომსა და ხელმძღვანელებს ან ლომსა და კოლეგებს შორის მაგრამ ეს საკითხი მაინც მოგვარდება ნორმალურად მოგვარდება, მაგრამ ცოტა დაზობავს სიტუაციას. აი აქ თუ ლომი იქნება ცოტა უფრო ლოიალური, ან დიპლომატიური, ან ტაქტიანი, იქნება უკეთესი. რა გარდაიძებო ზემოთ ურთიერთ. სხვა მხრივ, ლომს პრობლემა არ აქვს, უფრო მეტი შეიძლება აქ გავლენიანი ფარველებიც კი იპოვოს, რომელიც დააფინანსებენ მის არაერთ საინტერესო პროექტს და შეიძლება ჩაერთოს ძალიან საინტერესო მათ შორის ერთობლივ ან ინდივიდუალურ პროექტებში და ეს ხალხს უწყობდეს მის მატერიალურ მდგომარეობის გამოჭობესებას და არაერთ საინტერესო იდეის პროექტის განხორციელებას. კალწული რასაკვირველია გამოცოცხლება ამ კვირაში, იმიტომ რომ ენერგოტონუსი დაიწყებს მისი მატებას და ამას იგრძნობს, იმიტომ რომ ეს ნიშანისას ფუსფუსებს მუდმივად შრომაშია ჩართული და ეხლა მისი შრომა უფრო ნაყოფიერი იქნება, უფრო წარმატებული, აქ ერთობლივი თანამშრომლობაც უფრო მაღალ დონეზე იქნება, იმიტომ რომ ურთიერთგაგება პარტნიორებთან მოიმატებს, კოლეგებთან მოიმატებს, ამიტომ გინდა ინდივიდუალურად, გინდა კოლექტიურად იმუშაოს ამ ნიშანს ნაყოფიერება მუშაობისა ემატება. თან ეს ნიშანი რომ შეიძლება აქ ფინანსური მდგომარეობის გამოჯობისება და არაერთი საინტერესო პროექტის, რომელიც გადადებული ქონდა და ვერ ახერხებდა ამის გასასრულებას, ამის განხორციელების დრო მოდის ახლა. რაც ხელს შეუწყობს ასევე მისი პოპულარობის დაზ და მეტად გამეტარებას. ეხლა რა შეიძლება სასწორებს? სასწორი ძალიან შარმიანი ხდება, ძალიან შემოქმედებითი ხდება და რაც თორია ყველა ეხმარება. კოლეგები, ხელმძღვანელები, სასხვაულო პარტნიორები, თუ ბიზნეს პარტნიორები, ყველა მხრიდან იღებს დახმარებას, რა ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის. საუკეთესო პერიოდია სიყვარულისა და ქორწინებისთვის. აქ შეიძლება ახალი რომანტიკული ურთიერთობები ჩამოყალიბდეს. შვილებთან ურთიერთ გაგება ერთიორად მატულობს. ლატარეებში, კონკურსებში მონაწილეობა იქნება ძალიან მომგებიანი მათთვის. არაერთი იდეა შეიძლება რეალიზაციის დონეზე გადაიყვანოს და როგორც ლიდერი, ხელმძღვანელი ასმას ნაკლებად ახასიათებს. აი ახლა შეიძლება აქაც კი ძალიან კარგად იყოს და ორგანიზატორული ნიჭი გამოავლინოს სათანადო ტრანსერტიორად ასწევს მის ავტორიტეტს და გამოჭუბესებს მის შესაძლებლობებს. ამიტომ პერიოდი კარგია, თან ჯანმრთელობა მდგრადია, რაც ხელუწყობს მის ყოველდღიურ წარმატებებს. მორეგალი სხვათ შორის უკეთ იგზნობს თავს, იმიტომ რომ ეს პოზიტიური ენერგოველში დედამიწის გადასვლა მაზეც მოქმედებს კარგად, იმიტომ რომ ენერგოტონუსი იწყებს მისი მატებას, ხდება უფრო აქტიური ენერგიული ინიციატივანი, უფრო შრომისუნარიანი, უფრო პრაგმატული საინტერესო იდეების ჩამოყალიბებელი და რეალიზატორი და ამას სათანადოდ შეაფასებენ კოლეგები და ხელმძღვანელები. აუცილებლად, იმიტომ რომ ისინი თუ აქამდე დავშათ ბოლო ორი კვირის განმავლობაში ნაკლებად აფასებდნენ ამას, ეხა დაფასების მომენტი მოემატებს, რაც მისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ რა პრობლემა აქვს ახლა აქ მორელს? გადაფასება საკუთარი შესაძლებლობების. აი ეს არის თავარი. იმიტომ რომ თუ საქმე ძალიან კარგად წავიდა, მე რა უკვე შეიძლება აქ გადავიდეს შინაგან ტრაბახზე. რა, მაინც მაგარი ვარ.
ეს არქნათ, თორე უკვე ვერ გასაზრავ თქვენი შიდა რესურსები და გარე შესაძლებლობები ერთმანეთს თანხმედრაში არ მოერმოვლენ. რას ხელ შეუშვებს თქვენი იდეების რეალიზაციას? ამიტომ თუ გადაფასება არ მოხდება და შესაბამისად შეაფასებთ თქვენ შესაძლებლობებს და რესურსებს, მაშინ კი რა იქნება კარგი, მატერიალური კუთხითაც, დაფასების კუთხითაც, პროფესიონალური განვითარების კუთხითაც და ხელ შეუწყოს თქვენს წინსვლას. შულოსანი, აი აქ ხდება ძალიან საინტერესო პედაგოგი, მასწავლებელი. აი აქ შულოსან საერთოდ ააკეს მისია, მისიონერის, პედაგოგობის და შემდგომ და აი ახლა ეს კვირა ხელს უწყობს ამ ზაზლებს ყველას დროულ კარჩევებს. ასწავლის ბევრ რაღაცას და ეს სურვილი აქვს, რომ ყველას რაღაცა გადასცეს, ასწავლოს ინფორმაცია, მეაწოდოს. ამით ხდება ძალიან პოპულარული. ეს ეს პერიოდი, როდესაც იგი მისგან თანადგომის ალბათობაა ძალიან მაღალი. ყველას უნდა რომ აი რაღაც თანადგომა გაუწიოს, გვერდი დაუდგეს, ერთი ორად ზდის ეს მის პოპულარობა საზოგადოებაში. დრასტორი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია. ეს ის პერიოდი, რომელიც ხელსკოპს ასევე არაერთი საინტერესო იდეა პროექტის განხორციელებას აქვს, შეიძლება ახლობლური ურთიერთობების გაუმჯობესოს და ეს ამიმ გაუმჯობესება ძალიან კარგად იმოქმედებს მის ფსიქოემოციურ განწყობას. ეს არის მრავალფეროვანი შეხვედრების, მოლაპარაკებების, კონტაქტების დრო, როდესაც მას შეიძლება მიიღოს ასევე ახალი ინფორმაცია და ამ ინფორმაციას ეგრევე გადასიმსხვრებს. აი თუ ზოგისთვის ვამბობ, რომ ენას ყველა დააჭიროთ, საიდუმლო არ გაქვთ, так перекит шулосан перекит რაც მეც გასწეს ასცემს ინფორმაციას მეტყოთა წარმოტებული ხდება. ამიტომ შესაძლებლობები აქ ძალიან კარგი ყველა დონეზე და მისი ნებისმიერ ჩევა ექნება ოქროს ფასის, მოდი ასე ვთქვათ. რა შეიძლება თხის ქას ძირითადად მისი ყურადღება ეყრნობა რას? ფინანსებს. თუ არ ძირითადი პერიოდები კარიერა, ისთვის უმთავრესია ხო ფინანსები, რატო? იმიტომ რომ ძველი საქმეები და მოძდის ფინანსური დივიდენდები. ხონდა იფიქროს ახლა საწაიღოს, როგორ განალაგოს, რა რაში ჩადოს, რომელ ბიზნესში ან რა საქმეში, ხო? ამიტომ ფინანსები აუტრეალებს მის ამ შემთხვევაში ტვინს. ამიტომ შესაბამისად შეიძლება ისეთ პროექტებში ჩაერთოს, რომელიც ასევე ფინანსურად მომგებიან იქნება. შეიძლება ახალი ბიზნეს საქმეები დაიწყოს, რაც ასევე ფინანსურ ტანდენციებთან და შემდგომ უზრუნველ ყოფასთან იქნება დაკავშირებული. ეს არის მთავარი კრედო. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სხვა მხრივ არ ივარგებს, არა, პირიქით. ენერგოტონუსი მისი ასე უმჯობესდება, განწყობა უმჯობესდება, შრომის უნარობა ნებისკუპა მატულობს და ამ პერიოდში უკვე მას შეუძლია რა? შეუძლია ძალიან კარგი რჩევის მისცემა და არა მარტო რჩევის, არამედ გვერდზე დაუდგეს ადამიანს, რაც ხისკას განიშვიათობა. ეს გამაიც უბრალოდ საკუთარ თავისთვის ყოველთვის იხვწის ამ შემთხვევაში მზადარი გვერდი დაუდგეს ადამიანს როგორც ფინანსებით, ასევე საქმით და რჩევით, რაც წარმოთებულია. რაც შეეხება მერწყულს, მერწყულებო ეხლა გაჩერების უფლება არ აქვს, ნორ შემდეგ კვირი და მზე დატოვებს თქვენ ზოდიაქოს ნიშანს, ამიტომ იღბლიანობა ცოტა შემცირდება, აი ეს კვირა გაქვთ ძალიან იღბლიანი. ყოველ ხრი ენერგოტონუსი მაღალი, შარმემის დულობა არ ნახული, ორგანიზატორული კარგი მონაცემები, როგორც მეგობარ ეკნებით საუკეთესო, სპონტანური იმპროვიზატორი, საინტერესო იდეების შემოყალიბების რეალიზაციის დრო, კოლექტიური საქმიანობა, შემოქმედებითი ნიჭი, ფინანსური მდგომარეობის გამოჯობესება, პროფესიონალური წინსვლა ყველა სფეროში. ხარ წარმატებული და ძალიან მიმზიდველი. ამიტომ შანსები იდეების რეალიზაციისა გაქვთ არნახულად მაღალი. ესე იგი, იაქტიურეთ, რათა ერთ-ერთი საუკეთესო წლის განმავლობაში პერიოდი ეს კვირა მაქსიმალურად გამოიყენოთ ყველა დონეზე. ეხლა თქვენი დროა, გახსოვდეთ კარგად. და რა შეიძლება თევზებს? თევზებო, ნელ-ნელა გამოცოცხლების დრო დგება. ბოლო ორი კვირა იყო ცოტა რთული, ცოტა მელანქოლიური, მოდი ასე ვთქვათ. ეხლა იგზავნოთ, რომ ნელ-ნელა ყოველ დღე ნერგოტომუსი მატლოს, ნაკლებად იღლებით, ნაკლებად გაწუხებთ რაღაც ცუდი აზრები, ნაკლებად გაწუხებთ რაღაც ფიქრებიც არსულზე, ანუ უფრო მეტად იზრდება თქვენი ნერგოტომუსი. ეს ნიშნავს იმას, რომ ხდებით უფრო აქტიური. ეს ნიშნავს იმას, რომ ხდებით უფრო შემოქმედებითი. აქ შეიძლება სულში უკვე საინტერესო ახალი წანდები მიიღოთ. ზოგიერთ თან აღმოჩნდეს ახალი პროფესიონალური პერსპექტივის ან ახალი თანამდებობის დაკავების წინაშე. პარტნიორული თანამშრომლობა ურთიერთგაგება მატულობს. ამიტომ შესაძლებლობები პოზიტიური გარდაქმნებისა უმჯობესდება. მით უმეტეს მზე უახლოვდება თქვენ ზოდიაქოს ნიშანს, ეს ზრდის თქვენში ინტუიციას. ინტუიცია კი გაძლევს ზუსტი არჩევანის გაკეთების საშუალებას უკვე. ამიტომ შეცდომებს ნაკლებად თუ შევთ, რაც ძალიან კარგია, მაგრამ გახსოვდეთ, რომ ჯერ კიდევ ბარული მტრები, ჯორები, თქვენ ზურს უკან ინტრიგები, კონკურენტული ბრძოლა მოშურ ნა ბეჯერ კიდევ ძალში. ამიტომ აკონტროლეთ რა ხდება თქვენ ზურს უკან, ენას ყველი დააჭირეთ, საიდუმლო დაიცავით, ოღონდ უკვე გააქტიურდეთ. და რა პოზიტიური შანსები მატულობს აქ, ეს გამოიყენოთ, მაგრამ თან აკონტროლოთ რა ხდება ზურს უკან, რომ რაიმე არ გამოგვიყაროს და ამის შემდეგ კვირიდან თქვენ დაგეწყებათ ვარსკვლავური ერთვიანი საუკეთესო პერიოდი წლის განმავლობაში. ის გაფრთხილებულია? შეერაგებული, ასე რომ თევზები აიხედებიან ცაში უკვე ვარსკვლავების დასანახებად შემდეგ კვირაში, მანამდე მერწყულებმა მოასწარითო გვითხრა ბატონმა მიხეილმა და კიდევ ერთი შეკითხვა და მოდი ამ შეკითხვით დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. უბრალოდ ჩვენი ერთგული მსმენელია დაინტერესებს
მშვილდებისთვის ყველაზე კარგი დღე, ანუ მშვილდების, მშვილდოსნების დღე რომელია კვირაში? კვირის დღე? მშვილდოსნის? ხადია ხუთშაბათი. ხუთშაბათი. იმიტომ რომ მას მართავს იუპიტერი, მისი მმართველი პლანეტა, ამიტომ ხუთშაბათს მშვილდოსანს ყოველთვის აკარგავდნენ. ხათუნა გამოიყენეთ ხუთშაბათი. ეს დღე ყოფილა თქვენი. თურმე მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სამშვიდობოდ. ბატონ მიხეილს ერთი კვირა და თამუნ აფშილავას სულ მალე შემოგერთებათ. მე კი 2 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ დაგიბრუნდებით ნახვამდის.